სოხუმი სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტი კიდევ ერთ საერთაშორისო პროექტში ჩაერთო, ეს გახლავთ ერაზმუს პლუსის პროგრამით გათვალისწინებული საკონკურსო საგრანტო პროექტი, რომელიც 2015 წლის დასაწყისში შემუშავდა და თებერვალში იქნა გატანილი ევროკომისიაზე და 2015 წლის აგვისტოში უკვე ამ პროექტმა წარმატებული პროექტი, როგორც წარმატებულმა პროექტმა გაიმარჯვა და 2015 წლის ოქტომბრიდან პროექტის წევრები შეუდექით, ასე ვთქვათ, მუშაობას. პროექტის სრული სათაური არის სოციალურად დაუცველი და განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ადამიანების ხელმისაწვდომობა უმაღლესი განათლებისათვის, ანუ მართი აქტივობის, ესე ვთქვათ, გაძლიერება უმაღლესი განათლების მიღების პროცესში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნისათვის, რადგან განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების მიერ უმაღლესი განათლების მიღება არის ქართულებული, ბუნებრივია. ასევე სოციალურად დაუცველ ბავშვებს და სკოლა დამთავრებულებს აქვთ პრობლემა იმისა, რომ უმაღლესი განათლება მიიღონ. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება აგრეთვე სოციალურად დაუცველ ქალთა უფლებებს და მათ მდგომარეობას, რომ მათ უმაღლესი განათლება განახორციელონ. ევროკავშირის, ესე ვთქვათ, ძირითადი მიზანი სწორედ ის იყო, რომ მათთვის იყოს ხელმისაწვდომი უმაღლესი განათლება. ამ პროექტს ჰქონდა წინა პროექტი გამოცდილების სახით, ეს გახლდათ პროექტი DUIT-ი, ისი მოკლე აბრევიატურა არის, ინგლისური აბრევიატურა DUIT-ი, რომელიც ითვალისწინებდა მულტიკულტურული განათლების ხელშეწყობას, სწავლების ხელშეწყობას საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში. ამ პროექტში ჩართული იყო რამდენიმე ქართული უნივერსიტეტი, მათ შორის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ევროპული უნივერსიტეტები იყო ჩართული. ამ წარმატებული პროექტის შემდგომ გაჩნდა იდეა, რომ კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, პროექტი ისევ ისრაელის უნივერსიტეტის თაოსნობით შექმნილიყო და ევროკავშირის წინაშე წარგვედგინა და მართლაც ისრაელიდან ხაიფას უნივერსიტეტმა ითავა ეს ინიციატივა და 2015 წლის ზაფხულში ეს პროექტი იქნა გატანილი, როგორც აღნიშნეთ, და მოწონებული იქნა ევროკომისიის მიერ. ამ პროექტის მოკლე აბრევიატურა არის DARE, ინგლისური აბრევიატურა. პროექტში ჩართული არის საქართველოდან 4 უმაღლესი სასწავლებელი, ლიდერი საქართველოდან არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ასევე ჩართული არის პროექტი თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ზუგდიდის შოთა მესხია სასწავლო უნივერსიტეტი. ეს გახლავთ პროექტის ქართველი მონაწილეები ზუგდიდის უნივერსიტეტიდან და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. ამ პროექტის კოორდინატორი ფინანსურ საკითხებში არის ქალბატონი მანანა სალუქაძე, მას აქვს ძალიან მაღალი გამოცდილება ამ ფინანსებთან დაკავშირებით და პროექტის ძირითადი ფინანსური საკითხები სწორედ მას მიყავს. ჩვენ როგორც კი, ესე ვთქვათ, გავიგეთ, რომ ჩვენი პროექტი იქნა წარმატებით მოწონებული ევროკომისიის მიერ, მაშინვე ხაიფას უნივერსიტეტმა, რომელიც წამყვანი უნივერსიტეტია, გადაწყვეტა, რომ Skype კონფერენცია მოეწყო და ჩვენ Skype კონფერენციით შევხვდით ერთმანეთს რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელი. ძალიან საინტერესო იყო ეს შეხვედრა და იგეგმა, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა შევხვედროდით ჩვენ და საქართველოს და ისრაელის უმაღლეს სასწავლებლების წარმომადგენლები ერთმანეთს, რათა დაგვეგეგმა კონსორციუმის, ესე ვთქვათ, ერთიანი შეხვედრა. და 2015 წლის დეკემბერში, კერძოდ 14-15-16-17 დეკემბერს აქ თბილისში იმყოფებოდა ისრაელის დელეგაცია, რომელშიც შევიდა ჰაიფას უნივერსიტეტის პროფესორი და კოორდინატორი აი ამ პროექტისა ჰანან ალექსანდერი, ასევე გალიტ კადური, გორდონის აკადემიური კოლეჯის დოქტორი რონდა სოფერი, რომელიც ამავე დროს არის ჩვენი უნივერსიტეტის, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი. პროფესორი ჰანან ალექსანდერი, ბატონი ჰანანი არის ჩვენი პროექტის სული და გული. ბატონი ჰანანი არის წამყვანი კოორდინატორი მთლიანად ამ პროექტისა. ის არის ჰაიფას უნივერსიტეტის პროფესორი, ამავე დროს არის იქ ფაკულტეტის დეკანი, რომელიც ხელმძღვანელობს ჩვენს პროექტს. ბატონი ჰანანის ინიციატივა იყო, რომ ეს სამიზნე ჯგუფები, ესე ჩამოყალიბებულიყო ისრაელისა და საქართველოსათვის. მისივე ინიციატივა იყო, რომ აქ, ესე ვთქვათ, განსაკუთრებული საჭიროების ბავშვები დამატებოდა და ეთნიკური უმცირესობები. მათ აქვთ ამ მიმართულებით გამოცდილება და მათთან თანამშრომლობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის ჩვენი ძალიან აქტიური მხარდამჭერი და ჩვენი პროექტის სული და გული ბატონი ჰანან ალექსანდერი. რონდა სოფერი, რომელიც არის ჩვენი უნივერსიტეტის დიდი მეგობარი, შეიძლება ითქვას, რომ ამ პროექტის მთავარი ძარღვი. თუ ბატონი ჰანან ალექსანდერი არის ამ პროექტის, ესე ვთქვათ, სულის ჩამდგმელი, ეს არის მთავარი, ესე ვთქვათ, არტერია, მამოძრავებელი ძალა, იმიტომ რომ ქალბატონი რონდა არის ძალიან
მოქნილი, ძალიან ეფექტური, უკვე ეს მენეჯმენტი იცის საერთაშორისო პროექტებისა. Და რაც თავი არის ჩვენი უნივერსიტეტის მეგობარი და ჩვენი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი ამავე დროს. Მან დაგეგმა ჩვენს უნივერსიტეტში 32.000 ლარის ტექნიკის შემოტანა, მისი დამსახურება, რომ ჩვენი ორი აუდიტორია მოვაწყვეთ განათლების ფაკულტეტზე თანამედროვე ტექნოლოგიებით. თბილისში ყოფნის დროს, ისრაელის დელეგაციის ყოფნის დროს დაიგეგმა კონსორციუმის მომავალი შეხვედრა. გადაწყდა, რომ კონსორციუმი უნდა შეხვედროდა ერთმანეთს ესპანეთში, მურსიის უნივერსიტეტში. ეს თავად ესპანელი ჩვენი პარტნიორების მიერ იქნა შემოთავაზებული. ესპანეთიდან ჩართული არის იქ საკმაოდ ავტორიტეტული პროფესორები: გასპარ როს ბარუეზო, კარლოს მაჩადო და მატიას გონსალესი, რომლებიც შემოგთავაზეს, რომ მურსიაში უნდა ჩატარებულიყო ეს კონფერენცია და მართლაც 2016 წლის 15-18 თებერვალს ჩვენი დელეგაცია, საქართველოს დელეგაცია, მათ შორის იყო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის 4 წარმომადგენელი, ჩავიდა მურსიაში. პროექტის წევრები არიან თამარ შინჯიაშვილი, ასოცირებული პროფესორი, ასევე თამარ ჯოჯუა, რუსუდან ფიფია, პროფესორი ომარ არდაშელია სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტიდან და თქვენი მონამორჩილი არის ამ პროექტში ჩართული და ამავე დროს არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში კოორდინატორი. პროექტის ფინანსური მენეჯერი არის ბატონი შოთა ახალაია, პროფესორი და დამატებითი წევრები ყავს, აგრეთვე პროფესორები ქალბატონი ბროლისაწულაია და ლევან ჯინჯიხაძე. პროექტის მიმდინარეობის პროცესში ჩვენ აუცილებლად დაგვჭირდება ფინანსური, ასე ვთქვათ, საქმიანობის გაკონტროლება, აუცილებლად დაგვჭირდება აგრეთვე კომპიუტერული, ასე ვთქვათ, სპეციალისტების გამოყენება და ასე შემდეგ. დავდებთ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ხელშეკრულებებს ამ მიმართულებით, ანუ ჩვენი უნივერსიტეტის აი ჯგუფიც იქნება ჩართული ამ პროექტში. ახლა როგორ განვითარდა მოვლენები მურსიაში? ეს ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ მურსიაში ჩასვლის შემდგომ ეს არ იყო მარტო, ესე ვთქვათ, კონფერენცია კონფერენციისთვის, ან კონფერენცია იმისთვის, რომ ჩვენ მარტო დაგვეგეგმა ჩვენი სამომავლო გეგმები და ასე შემდგომ. ძალიან მალე მოხდა ჩვენი, ესე ვთქვათ, დამეგობრება და შეიქმნა ძალიან მეგობრული ატმოსფერო იქ. ეს არის ჩვენი პროექტის მუშაობის, ჩვენი კონფერენციის მუშაობის ბოლო დღე, როდესაც მურსიის უნივერსიტეტის შიდა ეზო გახლავთ, ეს შიდა ეზოში შევიკრიბეთ კონფერენციის წარმომადგენლები და ესეთი მეგობრული, ესე ვთქვათ, დასასრული, ხელი-ხელ ჩაკიდებული ვდგავართ აქ. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ვართ მეგობრები, ძალიან თბილი და ესეთი ურთიერთობები ჩამოგვიყალიბ და მე მიმაჩნია, რომ ეს იქნება ჩვენი პროექტის, ესე ვთქვათ, წარმატების საწინდარი, რახან ჩვენ ესეთი თბილი ურთიერთობები გვაქვს ჩამოყალიბებული. აქ იყო ძალიან გულთბილი გამომშვიდობა, რომ მე კიდევ უფრო ერთმანეთს უნდა მოვიკითხოთ და გვაქვს კიდევ ხა კონფერენციის შემდგომ რაც ჩამოვედით რამდენიმეჯერ, ესე ვთქვათ, თითქმის დღე არ გავა, რომ რაღაც მესიჯი ჩვენს მეილებზე არ გაჩნდეს, როგორ ახართ, რა ხდება და გარდა იმისა, რომ ერთმანეთს მოვიკითხავთ, ამავე დროს საქმე აუცილებლად, რომელიც გვაკავშირებს და ეს არის ჩვენი პროექტი, დარეს პროექტი. გარდა იმისა, რომ ჩვენ, ესე ვთქვათ, დავგეგმეთ სამომავლო, ეს პირველი შეხვედრა იყო კონსორციუმის და რამდენიმე შეხვედრა ჩატარდება უთუოდ, ჩვენ გავიცანით, როგორი არის ესპანეთში საგანმანათლებლო სისტემა, საკმაოდ მაღალ დონეზე აქვთ ეს და ძალიან საინტერესო არის ის, რომ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ თავიანთი ქვეყნის კულტურას, ისტორიას, თავიანთი ქვეყნის ენას პირველ რიგში და ეს ხაზი მინდა გავუსვა, რომ ძალიან მომეწონა ესპანეთში ეს მომენტი, რომ მათი ქვეყნის ენას ასე მაღალ დონეზე, მაღალ რანგში აქვს წარმოჩენილი. იმავე პლენარულ სხდომაზე, იმავე დღეს გამართა სხვა მოხსენებები, კერძოდ ჩასმული იყო მოხსენება საქართველოს ეთნიკური და რელიგიური სპექტრი. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს დაევალა, რომ ეს მოხსენება წარგვედგინა, ჩვენ ეს მოხსენება წარვადგინეთ, სხვადასხვა სლაიდ შოუებით წარმოადგინეთ იქ ქართველების, აზერბაიჯანელების, აფხაზების, ოსების, სომხების, ქურთების, ებრაელების, ქართველი ებრაელების ყოფა, კულტურა, ენა, რომელი საუკუნიდან არის ესენი, როგორ არის ისინი წარმოჩენილი ქართულ პოლიტიკურ არენაზე, ქართულ კულტურაში როგორ ჩანან და ასე შემდგომ და საკმაოდ, ესე ვთქვათ, მოეწონათ ეს და გაუკვირდათ კიდეც, რომ ასეთი მრავალფეროვანი ეთნიკური და რელიგიური სპექტრი ჰქონიათ საქართველოსიო. ამ მოხსენების ნაწილი, ესე ვთქვათ, რელიგიური სპექტრი დამუშავებული იქნა ჩემს მიერ, ხოლო ეთნიკური სპექტრი დაამუშავა ქალბატონმა თამარ შინჯიაშვილმა და შესაბამისად ორივენი ვიყავით ამ მოხსენების ავტორები. Thank you.
სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა ისევე როგორც ყველა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებამ მურსიაში გამართულ კონფერენციაში წარმოადგინა თავისი სამოქმედო გეგმა, წინასწარი სამოქმედო გეგმა. სოხუმის უნივერსიტეტის მიერ წარმოადგენილმა სამოქმედო გეგმამ დიდი მოწონება დაემსახურა ევროპელი ექსპერტების მხრიდან და ეს სამოქმედო გეგმა ითვალისწინებს შემდეგ აქტივობებს. კომპიუტერული კლასის შექმნა, ეს არის სპეციალური კომპიუტერული კლასის შექმნა, დამატებითი გაკვეთილების ჩატარება ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებისთვის, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. გარდა ამისა, ფაკულტეტის სტუდენტებს, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები, ასევე ექნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ კომპიუტერული კლასებით. სამოქმედო გეგმა ითვალისწინებს ასევე უცხო ენის დამატებითი კლასის შექმნას აღნიშნული სამიზნე ჯგუფებისთვის, ქართული ენის დამატებითი კლასის შექმნას, სპეციალური საგანმანათლებლო კურსის შექმნას აკადემიურ წერაში, რომელიც გაამტკიცებს და გააძლიერებს განათლების ფაკულტეტის საბაკალავრო პროგრამებს, ასევე სპორტული და კულტურული ღონისძიებების ჩატარება ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებისთვის და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. გავაკეთეთ ჩვენი წიგნის პრეზენტაცია, რომელიც 2015 წელს გამოვიდა ესპანეთში. სამწუხაროდ ეს წიგნი გამოვიდა ესპანეთში და დაიდო ესპანურ საიტებზე და მოგეხსენებათ, ესპანურენოვანი სამყარო არის საკმაოდ ფართო, მათ შორის ლათინურ ამერიკაშიც და არა მარტო ესპანეთის ტერიტორიაზე, დაიდო ლათინური ამერიკის საიტებზეც, მაგრამ ესპანეთში თვითონ ამ წიგნის პრეზენტაცია არ მომხდარა. და ჩვენ პირველად, ესე ვთქვათ, იქ გავაკეთეთ ამ წიგნის პრეზენტაცია. ეს არის აფხაზეთის ისტორიის, კულტურისა და პოლიტიკის საკითხები. ამ წიგნის ავტორები ვართ ბატონ ჯემალ გამახარია, აფხაზეთის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ამავე დროს პროფესორი გახლავთ ბატონ ჯემალი და ჩვენ. წიგნის ესპანურ ენაზე თარგმნა ძალიან მოეწონა ჩვენს ესპანელ, ესე ვთქვათ, პარტნიორებს, გაუხარდათ და ვაჩუქეთ ვიცერექტორს, ვაჩუქეთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტ, ჩვენს კორდი, ჩვენს პროექტში ჩართულ წარმომადგენლებს, ესპანეთის უნივერსიტეტის წარმომადგენლებს და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათთვის ეს წიგნი, იმიტომ რომ აქ არის არა მარტო აფხაზეთის კულტურა და კულტურა საკმაოდ ფართოდ არის წარმოდგენილი, როგორ არის იქ რა ძეგლები არის და წერილობითი კულტურა როგორია და ასე შემდგომ. მოკლე ისტორიული და პოლიტიკური ნარკვევიც არის და ეს სეპარატიზმის პრობლემა მოგეხსენებათ ესპანეთშიც არის და ბუნებრივ ვია ამან და ინტერესი გამოიწვია იქ და ეს იყო ძალიან საინტერესო მათთვის. ეს წიგნი დაიდო მურსის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში, ისარგებლებენ სტუდენტები აფხაზეთის საკითხებით დაინტერესების შემთხვევაში. უაღრესად ესე ვთქვით, მნიშვნელოვანი მოხსენება გააკეთა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ამ პროექტის ფინანსურმა მენეჯერმა, ქალბატონმა მანანა სალუქვაძემ. მოგეხსენებათ, აი ამ საერთაშორისო პროექტებში ფინანსური მენეჯმენტის საკითხი არის ერთ-ერთი ურთულესი საკითხი, ერთ-ერთი ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი და წინა პროექტებში ძალიან ეფექტური იყო ქალბატონი მანანას ესე ვთქვათ, ფინანსური მენეჯმენტი. ამან განაპირობა ის, რომ ის ესე ვთქვათ, ამ პროექტის ერთიანი საქართველოდან არის ფინანსური მენეჯმენტი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის დიდი მიღწევა, რომ მათ ასეთი ესე ვთქვით, გამოცდილება აქვს საერთაშორისო პროექტებში ფინანსური მენეჯმენტისა. ქალბატონი მანანას მოხსენება იყო ძალიან საინტერესო. მოხსენების მერეც კი ესე ვთქვით, ევროპის და ისრაელის წარმომადგენლები ყველა ქალბატონ მანანასთან იყო და ესე ვთქვით, იზიარებდა მის გამოცდილებას ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით. ანუ ევროკომისიის ერაზმუს პლუსის ესე ვთქვით, ფინანსურ საკითხებზე საქართველოს წარმომადგენელი იძლეოდა პასუხებს და ეს ჩემთვის ძალიან საამაყო იყო ეს მომენტი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. შეიქმნა ამ პროექტის დარეს პროექტის პორტალი, ეს იყო ძალიან საინტერესო, საფირის აკადემიური კოლეჯის პროფესორმა ჰანან მოასმა გააკეთა ეს პორტალი და მისი მოხსენება იქ წარადგინა მისმა ასისტენტმა დანა უზანამ. პორტალი დღეს მუშაობს უკვე, პორტალზე ჩვენ შევდივართ, პორტალზე ჩაიტვირთება ყველა ჩვენი მოხსენება, რომელიც ახლაც რაც გავაკეთეთ ისიც და ყველა ჩვენი აქტივობა ის
ასახება, მათ შორის კონსორციუმის შეხვედრები. კონსორციუმის შეხვედრების გარდა ჩვენი, ასე ვთქვათ, გეგმაში გაწერილი არის, მაგალითად, სამეცნიერო კონფერენციები, გაწერილი არის სხვადასხვა სახის ღონისძიებები, რომლებიც ჩვენ უნივერსიტეტებში აი ამ სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის, განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის, დაუცველი ქალებისთვის გავაკეთებთ, რასაც კი გავაკეთებთ, რომელ აქტივობასაც ჩვენ განვახორციელებთ, ყველა აქტივობის შესახებ ინფორმაცია დაიდება პორტალზე. გარდა ამისა, დაიდება თეორიული საკითხები, ანუ საკითხები, რომელსაც ჩვენ აკადემიურ დონეზე, სამეცნიერო დონეზე შევისწავლით და ყველა ეს იქნება გაწერილი. ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ პორტალი არის ძალიან აქტიური, მოქმედი და შეიძლება ითქვას ამ პორტალზე გამოქვეყნებული მასალები შემდგომ ჩვენ წიგნადაც ვაქციოთ. ჯერ პირველი შეხვედრა იყო, ამდენად ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ რაღაცას დაუბეჭდავთ. პირველი შეხვედრა დუითის დროსაც არ იყო გადაწყვეტილი, პირველ შეხვედრებზე რამდენად, ესე ვთქვათ, ჩამოვაყალიბებდით ჩვენ, ესე ვთქვათ, საბეჭდ მასალას, რომელიც ხელმის ლიდერის სახით, ანუ საკითხავი მასალა, რომელიც შემდგომ აუდიტორიაში შეიძლება პროფესორმა შეიტანოს და გამოიყენოს სალექციო კურსისთვის. ჩვენ არ ვიცით ამას ჯერ ჩამოვაყალიბებთ თუ არა, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ აქეთკენ წავალთ აუცილებლად, როგორ ვიმუშაოთ ამ სტუდენტებთან. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მომენტი. რა აქტივობები შეიძლება ჩვენ განვახორციელოთ აუდიტორიაში ამ სტუდენტებთან და როგორ შეიძლება ჩვენ დავუშვათ აკადემიური წერა ვასწავლოთ, როგორ შეიძლება უცხო ენა ინგლისური ვასწავლოთ რა აქტივობებით, როგორ შეიძლება დავუშვათ ესენი სხვა ლექციებზე, მაგალითად, თუნდაც საქართველოს სახელმწიფოს ისტორიაზე ან კულტურის იდენტობა როგორ მოვახდინოთ და ასე შემდგომ. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ეს ყველაფერი ჩვენს გამოცდილებას, აი ეს თანამშრომლობა ისრაელისა და ევროპის პარტნიორ უნივერსიტეტებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წინა პროექტმა ჩვენ ძალიან ბევრი რამ მოგცა. კონფერენციაზე, როდესაც ჩვენ წარმოადგენთ მოხსენება საქართველოს ეთნიკური და რელიგიური სპექტრის შესახებ, ძალიან გაუკვირდათ. ჩვენ არ ვიცოდით, საქართველოს ვიცოდით, გვეგონა რომ მის შესახებ ყველაფერი ვიცოდით, მაგრამ არ ვიცოდით, რომ ასეთი მრავალეთნიკური სამშობლო ჰქონდათო. და ჩვენ აღვხსენთ, რომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე, რომ ჩვენ ეს გამოცდილება გვაქვს საუკუნეების მანძილზე, ერთად თანაცხოვრების, ტოლერანტული ურთიერთობების და ასე შემდგომ, და ეს იყო მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ესე გაოცებული დარჩა, ერთ-ერთი წარმოადგენი, რომ 26 საუკუნეა ებრაელები ცხოვრობენ ჩვენთან და დიახ, ეს არიან ებრაელები, რომლებიც თავიანთ თავს ეძახიან ქართველ ებრაელებს და რაღაც ძალიან დიდი სითბო გამოხატეს ამის გამო, რომ ქართველი ებრაელები ასეთი გამოთქმა თუ ქონდათ, ჩვენ არ ვიცოდით, ანუ ქართველი ებრაელები თავიანთ თავს ქართველებად თვლიან. და მათთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რაღაც საქართველოსთან ძალიან თბილი ურთიერთობები ჩამოუყალიბდათ. მადლობა გვინდა გადაუხადოთ პროექტის კოორდინატორებს, ჰაიფას უნივერსიტეტის პროფესორებს, ჰანან ალექსანდერს, გალით კადურს, გორდონის უნივერსიტეტის პროფესორს, აგრეთვე სოხუმის უნივერსიტეტის საპატიო დოქტორს რონდა სოფერს, მურსის უნივერსიტეტის პროფესორებს გასპარ როს ბერვესოს, მატიას გონსალეს, გაწეული მასპინძლობისთვის და თბილი ურთიერთობისთვის. მე მიმაჩნია, რომ ევროკავშირის და ზოგადად ეს საერთაშორისო პროექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს უმაღლესი სასწავლებლებისთვის. ამას ხელს უწყობს საქართველოს ერასმუს პლუსის ოფისი და კონკრეტულად მინდა მადლობა გადაუხადო ქაბატონ ლიკ აღლონს ამ მიმართულებით თავისი, ასე ვთქვათ, აქტიური საქმიანობისათვის. ის ყოველთვის ცდილობს წარმოაჩინოს საქართველოს უნივერსიტეტები ევროკავშირის ქვეყნების წინაშე და ხელს უწყობს ჩვენი უნივერსიტეტების აქტივობებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ყოველ დეტალს, ესე ვთქვათ, ყურადღებით აკვირდება, რომ არ გამორჩეს რაიმე და ხელი შეუწყოს ყველა ნებისმიერ აქტივობას თითოეული უნივერსიტეტისა. ძალიან საინტერესოა ეს პროექტები იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ამ პროექტებით შეგვიძლია ვიხემძღვანელოთ არა მარტო, ესე ვთქვათ, იმ ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც ევროკავშირს აქვს. ეს ინტერესები ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი სახელმწიფოს თვალსაზრისითაც. გააჩნია ამ პროექტს ჩვენ როგორ სახეს მივცემთ. მთავარი არის, რომ ისინი გვაძლევენ ჩვენ ამის საშუალებას და ჩვენ როგორ განვახორციელებთ და როგორ გამოვიყენებთ ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა პროექტი, რომელსაც ჩვენ გვაძლევს საქართველოს უნივერსიტეტებს, აძლევს ევროკავშირი, ყველა პროექტი ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე გამოვიყენოთ. ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს აქვს,
ჩვენი სახელმწიფოს წინაშე დგას, ჩვენ შეგვიძლია აი ამ პროექტების საშუალებით ამ პრობლემების ესე ვთქვათ გატანა საერთაშორისო არენაზე, ამ პროექტებით წარმოჩენა ამისი და მერე გავიცნოთ მსგავს პრობლემებს სხვა ქვეყნები როგორ უვლიან. და ჩვენს ასე ვთქვათ ეს პრობლემები, ეს ბარიერები, რომელიც არსებობს ჩვენ წინაშე, გადავლახოთ. სწორედ იმიტომ არსებობს ეს პროექტები, სწორედ ამიტომ გთავაზობთ ევროკავშირი ამ პროექტებს და ანუ გააჩნია ვინ ხვდება ამ პროექტებს საქართველოს. ეს არის ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი და მე მიმაჩნია რომ ევროკავშირმა ამ ორი პროექტის შემთხვევაში ძალიან კარგად შეარჩია სამიზნე ჯგუფი: ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის, თელავის, ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ზუგდიდის შოთა მესხიას სახელმწიფო უნივერსიტეტების სახით.